მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო და დავიხმართ ოშოძენ ტაროსაც. Აი ესე. Ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენ წაგადგეთ ეს ინფორმაცია რაღაცა სიტუაციებში. Ნახოთ. Მოდით შევეკითხოთ Romel sferoși rogori gârznopt tavs. Mim din are guiras. Sigurul și. Finanțepși. Ce am te lubit tu ați zresit. Ce an apic tanda gav și rebit. Congratul pirovne basanda gav și rebit. Dialog tanda gav și rebit. Tu ras tanda gav și rebit. Vnahot rogor credau tu scuentaro. Mim din are guiras. Romel situația și iknebit cu el a zemetat că ma opili. Guiris bolos. Aia să vedcot. Acest trenet gava că tot este piradi să gătrevi. Sam sami cartii am avut unda ori orori cartii os aiese. Piradi să gătrevi. Finanțebi. Este că razvi sau probt mim dinaric viras. Romel speros și upro iknebit gahare buldac magopili. Piradi să gătrevi. Sam sahuri finanțebi ano. Şemdek jam tel lopam. Ჯანმრთელობა. Დიალოგი კონკრეტულ პიროვნებასთან, რომელსაც გეგმავთ თქვენ. კვირის რომელიღაცა დღეს. აბა ვნახოთ ერთი დიალოგი ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აი ეგ ეს მეოთხე იყოს და ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი ვნახოთ კვირის განმავლობაში რაღაცას რო გეგმავთ. აი ამასთან დაკავშირებითაც როგორი კმაყოფილი იქნებით. ესე იგი ნახეთ. Dialogi კონკრეტულ პიროვნებასთან და ჩანაფიქრი. Ესე იგი, პირადი, სამსახური, ჯანმრთელობა, დიალოგი კონკრეტულ პიროვნებასთან და ჩანაფიქრის ასრულება. Დავიწყოთ. Პირადი საკითხები. Კვირის თემა. Პირადი საკითხები. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, პიროვნება, რომელთანაც გაქვთ თქვენ ურთიერთობა. Ако ще гасенет, че му карге боро, мим дина роб, саджаро гашла. Саджаро гашла, беор ма арис из разнищна, саджаро гашла ес арис. Саджаро, горцке смит, хвела ствист, да ара конкретула дерти пировне би ствист. Рато вусо ама с хаси, ми торо зоге тебе верер гвевиян, да вер кану схаве бият рари, саджаро да рари персоналури. Персоналури дарос гашла, ес ари пирада троца гишлит дарос. Каги гуирди батал батром есе гев шифрав хо, ки батоно, зог за арисмис. Арисмис. Სამწუხაროდ. Მოკლედ, ეს პირადი საკითხების სფერო, კვირის განმავლობაში, ჩანს ასეთი სიტუაცია. Გაგვირდებათ პიროვნება, ნაბიჯს არდგავს, მხოლოდ გაგვირდებათ. აი მხოლოდ რაღაცა გარკვეული შთაბეჭდილებების მერე შეიძლება გადმოდგას ნაბიჯი, ისიც შეიძლება. Აქ ჩანს ფორტუნა. Ნახოთ აბა ერთი, ეს ფორტუნა საერთოდ, ფორტუნა ასოცირდება ბედთან, ხო ესეა? Ნახოთ აბა, ფორტუნა საით დატრიალდება ბედით. Sait დატრიალდება. Თქვენი ბედია ნეტა ეს ადამიანი, ნახოთ, იმიტომ რომ გვერდიგვერდ ამოვიდა ბედი და აი ეს პიროვნება პირად საკითხებში. თქვენ წარმოიდგინეთ, ამოვიდა მზე. Ნახეთ, ეს პიროვნება, რომელიც თქვენ გაგვერდებათ, მე ასე ვიტყოდი. Ტაროს არკანები რეგულსივით იკითხება. Ეხლა მე წაგიკითხავთ ამ არკანებს. Პიროვნება, რომელიც გაგვირდებათ და ნაბიჯს არდგამს, ეს არის სერიოზული პიროვნება, რომელსაც მოსწონხართ, ასე ვთქვათ, თვალი დაგადგათ. ჩანს როგორც ბედი, ფორტუნა და ეს ფორტუნა სხვათაშორის დატრიალდება წაღმა, ანუ სათქვენოდ, თქვენი ინტერესების გათვალისწინებით და მივიღეთ მე სამი არკანი, ეს არის მზე, ყველაზე ბედნიერი არკანი. Ანუ ეხლა შევაჯამოთ. Პიროვნება, რომელიც თქვენ გაგვირდებათ, არის თქვენი ბედი და დიდი სიხარული გელოდებათ მასთან ერთად. ეხლა თქვენზეა უკვე დამოკიდებული, როგორ წარმართავთ თქვენ ამ ურთიერთობას. აი ესე, დავხუროთ ეს თემა. Შემდეგ, გადავდივართ სამსახურზე. Სამსახური, ფინანსები, კვირის ამბები. Სამსახურის და ფინანსების სფერო. Ფინანსებში ახლა რა გითხრათ, დიდი გაგიხაროთ თქვენ გული.
როცა აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Მოკლედ, გზაზე ძებთ რაღაც უკეთესობისკენ, საიდან იშოვოთ ფული, როგორ გაჩარხოთ რაღაცა გზები და ასე შემდეგ. Აქ ჩანს შემოთავაზება. Აი ნახეთ, შემოთავაზება. Ვნახოთ აბა ეს ვინ არის. Რა ტიპია, რა შემოთავაზება, რა სიტუაცია შემოდის, ასე ვთქვათ, თქვენ ცხოვრებაში და რა გთავაზობთ და ვინ გთავაზობთ თქვენ ფინანსური კეთილდღეობის გაუმჯობესებას, კეთილდღეობას, ასე ვთქვათ. Ვნახოთ, რამდენად კეთილსინდისიერია ეს პიროვნება, ეს სიტუაცია. Საუბრობთ კვირის მოსაოდნელ მოვლენებზე, კვირის მოსაოდნელ სიტუაციებზე და რა მოაქვს ამ სიტუაციებს თქვენთან მიმართებაში. Აქ გამოვიდა მოკლედ სიტუაცია, რომელსაც შემოიტანს ეს კონკრეტული პიროვნება არენდოთ, იმიტომ რომ აქ გამოვიდა სამყარო 22 არკანი და თანაც დაყირავებული. Აი ეს. Ასე. Ესე რომ გამარჯვებაზე საუბარიც ზედმეტია. Იყავით ფრთხილად, არ იჩქაროთ. ასჯერ გაზომეთ და ერთხელ გადადგით ნაბიჯი. Modit ეხლა აი ამ კარიერასთან დაკავშირებით მინდა ერთი ოშოძენ ტაროსაც შევეკითხო, როგორ ხედავს აი ამ სიტუაციას თქვენთან მიმართებაში, იმიტომ რომ აქ ჩანს პიროვნება, ანუ თქვენ რომელიც გზებს ეძებთ, გესმით, გზებს ეძებთ და შეიძლება აი ამ თქვენი მდგომარეობით ისარგებლოს ვიღაცამ. ვიღაცამ, რომელიც დაგინახავთ, რომ დაბნეული ხართ, არ იცით რა გზა ერჩიოთ ფინანსებთან დაკავშირებით და ამ დროს შემოვა გვერდით, თქვენს გვერდით და დაგპირდებათ რაღაცას, შეგპირდებათ რაღაცას და ასე რომ ვთქვათ, არ დახარბდეთ ფინანსებს, არ მოტყუვდეთ. Ვნახოთ ოშოძენ ტარო რა სიტყვის. Ერთი არკანი ამოვიღოთ. Აი ნახეთ, ჩემო კარგო, შეხედეთ. Აქ ჩანს ჩახშობა თქვენი სიბრაზე. Შეიძლება აი ამ სიტუაციიდან დაიმახსოვრეთ მოკლედ პიროვნება, რომელიც ისარგებლებს ამ თქვენი ფიქრებით, თქვენი სევდით, ფინანსებთან დაკავშირებით, ეცდება თქვენთან შემოსვლა, შემოძრომას და აი ეს ყველაფერი გამოიწვევს თქვენს სიბრაზეს, თქვენს ნერვიულობას, თქვენს ემოციურ მდგომარეობას. Ასე რომ სერიოზულად ფრთხილად იყავით. დაადასტურა მოკლედ ოშოძენ ტარომაც. ესეც. ესეც დავხუროთ სამსახურის თემა. შემდეგი ჯანმრთელობა, ვისაც გაინტერესებთ ახლა ჯანმრთელობის საკითხები. ჯანმრთელობის თემა, თქვენი ჯანმრთელობა ძირითადად არის ემოციები, ჩემო კარგო. აქ ჩანს ენდოკრინული სისტემა, ემოციები, ნერვული სისტემა. არ არის გამორიცხული, რომ იყოს სახსრების ტკივილი, აგრეთვე თირკმელები. Და მოკლედ ისეთი ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომელიც დაკავშირებულია ნივთიერებათა ცვლასთან. Აბა ვნახოთ, გამოჯანმრთელება როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამ სიტუაციას კვირის განმავლობაში. ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობის თემა. ყველაფერი კარგად იქნება, ჩემო კარგო, უბრალოდ ძალიან ისეთი ენერგიებია მოზღვაებული თქვენში. ეს არის ცეცხლოვანი ენერგიები. ცხელი ენერგიები, რომელიც უნდა დაბალანსდეს აუცილებლად, უნდა დამშვიდდეს. ენერგეტიკული მერიდიანები. კი ბატონო, რაღაცა გარკვეული მკურნალობის ან ლოცვების ან მედიტაციის შედეგად დაცხრება ეს ყველაფერი, შენელდება და თქვენ იწყებთ ნელ-ნელი სვლით თქვენ ჩანაფიქრისკენ. ანუ რაც გაქვთ თქვენ ჩანაფიქრი, მოკლედ ჯანმრთელობა მოგცეთ იმის საშუალებას, რომ თქვენ განახორციელოთ თქვენი ჩანაფიქრები, აი ისე იქნებით. მოკლედ კარგი პასუხია ჯანმრთელობაშიც. შემდეგ დიალოგი კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, ნახოთ რასაც აპირებთ. დიალოგი კონკრეტულ პიროვნებასთან, თქვენ ელოდებით ამ დიალოგს, აი ნახეთ, ელოდებით და სხვათაშორის დიალოგზე გამოვა პიროვნება. უარს არ გეტყვით. გამოვა და შედგება თქვენი საუბარი. აბა ვნახოთ ოშოძენ ტარო როგორ ხედავს დიალოგს კონკრეტულ პიროვნებასთან, რომელიც ჩანს ამ კვირაში.
ეს შეიძლება იყოს სოციალურ ქსელით საუბარი, შეიძლება SMS-ებით, შეიძლება დაგირეკოთ და ასე შემდეგ. შეიძლება პირადად შეხვდეთ. Minda gîtratom urtiertobat tkveni gadasaxedia, imitom rom es urtiertoba chota ariqo simdzimeshi chans. Tkventvis mdzimia es urtiertoba, romeligatsa, nu romeligatsa ra ekhla ak chans tkventan mimartebashi a es pironeba itkhovs mets titkos tkvengan kachavs energias, ganerveulebt. Ertkvar tvirts tsarmoadgens tkventvis. Tkvengan itsit ra aris tkveni თქვენი ემოციები ჩანს, რომ ვერ აღწევთ თავს ამ პიროვნებას. Ეს პიროვნება სარგებლობს თქვენი გრძნობებით, თქვენი ხასიათით, თქვენი მიმტევებლობით და ასე და ასე შემდეგ. მოკლედ სარგებლობს ეს პიროვნება თქვენით. Დიალოგი ჩანს. თქვენ უნდა უთხრათ ამ პიროვნებას თქვენი ძალიან კაფიო პასუხი, რაც გინდათ, როგორც გინდათ, რომ იყოს, როგორც გინდათ, რომ განვითარდეს ეს ურთიერთობა. Tu აწყობს, აწყობს მას, tu arada unda gahvidet ai am sakmidan, tu urtiertobidan, ragat eseti chans. Vnakhot ekhla moklet ak shevekithot, ras girchevt samqaro gasvlas tu darchenas am situatsiashi, vnakhot ne ar vitsi es ari piradi sakitkhia tu ra ari, sheileba sulats tanamshromelia, sheileba investori, ra vitsi, ragatsa eseti situatsia, kompanioni sheileba. Vnakhot, vnakhot ras girchevt taro. Gadadeba, ho, moklet ragasa simdzimesan aris dakavshirebuli es. Tkveni tsarsuli, tsarsuls ekheba es. Ai tsarsuls ekheba titkos mouuzesrigebeli, mouguarebeli, daulagebeli tsarsuli. Kidev da kidev amob, es aris pasukhi. Ratsan dakavshirebi itsit, dialogi konkretul pirovnebasan, konkretul sakitkhse. Vnakhot aba dalageba am urtiertobis. Dalagdeba urtiertobis. Dalagdeba, ra tkma unda, dalagdeba aktivobit da ღვთისშეწევნით. Ki batono. Da svatashoris dalagdeba kidevats da dasruldeba kidevats da gadadis tsarsulshi. Es ar ekheba pirat sakitkhebs damshvidit. Pirat sakitkhebi es ar ari. Es ari konkretul pirovnebasan saubari. Sheileba iqos natisavi, sheileba iqos ojakhis tsevri gesmit, romeltanats ai dasalagebelia urtiertoba. Ai ese. Შემდეგ ჩანაფიქრი, მოკლედ კვირის ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ. კვირის ჩანაფიქრი. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ცხრიანის ხმლების ცხრიანი. Მოკლედ როგორც კოშმარული სიზმარი ჩაივლის და დილით რო გავიღვიძებთ რომ ღმერთს მადლობას ვეტყვით რომ რა კარგი იყო რომ ეს იყო სიზმარი, ღმერთო მადლობთ რომ ეს იყო სიზმარი და სხვა არაფერი. Აი ისე ჩაივლის რაღაცა ძიმე სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში გაივლის. Da თქვენ ამოისუნთქავთ სხვადასხვა კონკრეტულ პიროვნებას, რომელსაც ეშინია თქვენი დაკარგვის გონია, რომ ეს ურთიერთობა დასრულდა. Მას აქვს შანსი, უნდა მისცეთ ერთი შანსი, მიუფიქროთ. Მიეცით ერთი შანსი, აბა გაჭრის ეს. Კი ბატონო, გაჭრის თქვენ წარმოიდგინეთ. Მიეცით ერთი შანსი და ნუ რაღაცა პერიოდი იქნებით ბედნიერად. Დანარჩენი უკვე თქვენიცით, მე როგორ გაგრძელდება. Ამდეს უკვე აქ ვეღარ გავშლი, ეს ფორმატი არ მაძლევს ამის საშუალებას. Tkveni siharuli chans, ai am ragatsa shansis micemit. Mikhvtit kho? Kho, es bolo ra iqo, es bolo shegitva iqo tkveni chanapikri. Chanapikri ragatsa kviris chanapikri da amisi asruleba. Da es tkveni chanapikri ukavshirdeba konkretul pirovnebas. Ai ese. Moklet, ai eseti iqo chemo kargebo. Ჩვენი ტაროს გაშლა, გაიშალა ორი ტარო თქვენთვის, ეს ოქროსფერი ტარო და ოშოზენ ტარო. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. Ეს არის ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა, მე ტარო გაგიშალეთ, თქვენ დამილაიქეთ ვიდეო. Ეს არის ძალიან ისეთი ბუნებრივი ამბავი. Სამყაროში ყველაფერი ესია. ყველაფრისთვის უნდა გადავიხადოთ ჩემო კარგებო, ყველაფრისთვის. ზოგჯერ ფულით თუ საჭიროა, ზოგჯერ ჩვენი ჯანმრთელობით, ზოგჯერ ჩვენი ნუ რაღაც ქველმოქმედებით, სხვადასხვა ქველმოქმედებით, ხო? Ამ შემთხვევაში ეს იყო ონლაინ კი არა და საჯარო გაშლა და თქვენ დალაიქეთ. Რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ მოგეწონათ ეს გაშლა. Მე არ გაძალებთ.
ესე იგი, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, რომ მომღევით თავიდან ბოლომდე, რომ მისმენდით და რომ მიყურეთ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Mina gisurot jamtheloba, bedinereba, kargat qopna da ghtishchetsevna konodet. Momaval shekhvetramde.